საყოველშვიდობისაგ მადლობთ რომ გვიყურებთ. ესა ახალგაზრდის მატრიცა გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. მოკლე რემარკით დავიწყოთ. დღეს დილიდან სოციალურ ქსელებში განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა საქართველოს პრეზიდენტის მილანური ვოიაჟი გახდა. გაზეთ ალიაში გამოქვეყნებული ფოტორეპორტაჟი სათაურით სკანდალური ფოტოები ხუთი ადამიანის დაღუპვიდან მეორე დღეს სააკაშვილი მილანში შოპინგობდა, კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საქართველოს მოსახლეობას პრეზიდენტისადმი მხოლოდ ორი გრძნობა აქვს. ზღვარგადასული სიძულვილი და ასევე ზღვარგადასული სიყვარული. მოძულეები მიხეილ სააკაშვილის ნებისმიერ ნაბიჯს განსაკუთრებული კრიტიკით ეკიდებიან. მათთვის საქართველოს პრეზიდენტის ახალგაზრდული ნაკრების მაჩზე დასწრება და მილანში გასეირნება სააკაშვილის არაადეკვატურობის, ავადმყოფობის, რბილად მომთხოვდ სიშლეგის კიდევ ერთი ნიშანია. მოყვარულები პრეზიდენტის ნებისმიერ საქციელს ამართლებენ. მათთვის არ არსებობს საკითხი, რომელშიც პრეზიდენტი ცდება. ის ყოველთვის მართალია, ყველაზე ლამაზი, ყველაზე ნიჭიერი, ყველაზე ჭკვიანი და საერთოდ ყველაზე ყველაფერია. მილანში შოპინგობდა დიდი ამბავი, ახალგაზრდა კაცია, თან პრეზიდენტია და შესაბამისად უნდა ეცვას. სტიქიის დროს ფეხბურთს უყურებდა, მერე რა. საქართველოს ნაკრებისთვის პრეზიდენტის მაჩზე ყოფნა დიდი სტიმული იყო. მართალია წააგეს, მაგრამ მაინც. რომელი პოზიცია უფრო სამართლიანია, ძნელი სათქმელია. თუ პრეზიდენტი არ მოგწონთ, მაშინ პირველი, მოგწონთ მეორე. ნებისმიერ შემთხვევაში ფანატიზმის თვალსაზრისით ჯერჯერობით პრეზიდენტის მომხრეები ლიდერობენ. დღეს იმავე სოციალური ქსელებით კიდევ ერთი ვიდეო გავრცელდა, რომელიც მიხეილ სააკაშვილის განსაკუთრებულ მისიას წარმოაჩენს. ესე ქრისტეს საგანს ყველაფრი უნიჭერესი ადამიანი, ყველაფრი დაჯილდოებულია მაგის სილამაზის, ხალის ხასიათის, ნიჭის უნიჭერესი ადამიანი. საგანსრი ღმერთია საქართველოს მოვლენი და ოხტა დახატა საქართველო, დახატა და დრო უნდა მას სულ არ უნდა მოიხდა. სასაცილოა, თუმცა სამწუხაროდ ბევრად არ განსხვავდება იმ კომენტარებისგან, რომელსაც ჩალვა რამიშვილს პარლამენტში აძლევდნენ პრეზიდენტის უნაკლოების შესახებ. ზოგადად საქართველოს პრეზიდენტი, რა თქმა უნდა, არც ღმერთია და არც მითუმეტეს სატანა. მასშტაბი არ ყოფნის. მიხეილ სააკაშვილი ერთი ძალიან ჩვეულებრივი, როგორც აღმოჩნდა, არც თუ ყველაზე ჭკვიანი ადამიანია, რომელსაც ძალაუფლება და კარგად ცხოვრება უყვარს, რაც მის ორდინალურობას კიდევ ერთხელ ხას უსვამს. ეს ისე მოკლე რემარკის სახით. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში უფრო მნიშვნელოვან თემებს განვიხილავთ. საქართველოს პარლამენტმა დღეს მეორე მოსმენით დაამტკიცა საკონსტიტუციო ცვლილებები. მათ შესახებ საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ანდრო ალავიცა. საღამშვიდობისა, ბატონო ანდრო, დიდი მადლობა მოსვლისთვის. მოგესალმებით, მოგესალმებით ხმის ტელემარკეტზე. მართველი პარტიის პირველი წევრი ხართ, რომელიც ჩვენთან სტუდიაშია და ეს რაღაც განსაკუთრებულ როლს განიჭებთ. კარგი, გადავიდეთ კონსტიტუციაზე. ბოლოს და ბოლოს რა რედაქცია გაიმარჯვა, ასე ვთქვით. ახალი კონსტიტუცია გულისხმობს. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით და მინდა მოგილოცოთ მაუწყებლობა და პრინციპში შეიძლება ითქვას, რაც უფრო მეტი შესაძლებლობა იქნება, რომ საზოგადოებისათვის მრავალი განსხვავებული ინფორმაცია მიეწოდოთ, რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკური კონკურენციის ფარგლებს უფრო ზრდის და სწორედ ესა ჩვენი მიზანია. საბაჟოზე უნდა უთხრათ ეგონთ, რომ ჩვენი ტვირთები დაუზიანებელი შემოვიდეს, იმათ უნდა აუხსნათ, რომ ზდის და არაკნინა. ჩვენთვის მთავარია და მნიშვნელოვანია და თქვენ კონსტიტუცია ახსენეთ, სწორედ ის არის, რომ გავითვალისწინეთ საზოგადოების ინტერესი რა, რომ პოლიტიკური კონკურენციის ფარგლები იყოს გაზრდილი და სწორედ ამიტომ ცვლილებები, რომელიც ხორციელდება კონსტიტუციაში, სწორედ ემსახურება ამას, რომ მიეცეს ყველა სუბიექტს, მნიშვნელობა არა აქვს, პირობითად ვიძახი 5% იქნება 10 თუ ნებისმიერი სახის ხარდაჭერა, ქონდეს შესაძლებლობა, რომ პოლიტიკურ პროცესში იყოს ჩართული და საზოგადოებას ქონდეს შესაძლებლობა მიიღოს შესაბამისი. ანუ ეს არის ცვლილებები, როგორც ამავენ ერთი ადამიანისთვის, ნამდვილად ესეა და ამას სხვა მიზანია. საზოგადოება, რომელსაც სურს და კულევები დასტურდება, რომ ეს არ შეიძლება ერთი ადამიანია, რომელსაც სურს, რომ პოლიტიკური კონკურენციის ფარგლები გაიზარდოს და მიგაჩნიათ ეს ერთ ადამიანად, ეს თქვენი შეხედულების რაც არის. ამ შემთხვევაში არ გულისხმობ იმას, ვის რა მიაჩნია და ვის რა სურს. ლაპარაკია იმაზე, რომ კონსტიტუცია შეიცვალა მხოლოდ იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილს მიეცეს. მოდით ესე ვთქვათ, აქ არის კრიტერიუმები დადგენილი, რომელ კრიტერიუმებსაც დააკმაყოფილებს ესა თუ ის პირი, მას ექნება შესაძლებლობა, რომ მიიღოს ამ საარჩევნო პროცესში მონაწილეობა. შეიძლება იყოს ერთი პირი, ბიძინა ივანიშვილი, შეიძლება იყოს სხვა პირებიც. თუმცა კიდევ ერთხელ ვთქვი, რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი სწორედ ეს იყო, რომ ბიძინა ივანიშვილსაც მისცემოდა შესაძლებლობა საარჩევნო პროცესში მიიღო მონაწილეობა, რომ ერთხელ და სამუდამოდ წერტილი დაესვას ყველა სპეკულაციას, რომელსაც აქამდე ჰქონდა. ვიტყოდი, თითქოს ხელისუფლება ვინმეს უკრძალავს და შესაძლებლობას არაძლევს, რომ პოლიტიკურ პროცესში იყოს წარმოდგენილი და ჩართული. აჰა, ბატონო, ვაძლევთ შესაძლებლობას, ყველანაირი ცვლილება, რომელიც კიდევ ერთხელ ვიძახი, ეხლა პარლამენტში ხორციელდება, ეს აძლევს შესაძლებლობას, რომ ბიძინა ივანიშვილმაც, სხვა პირმაც, რომელიც ამ კრიტერიუმს დააკმაყოფილებს, იყოს წარმოჩენილი ამ პოლიტიკურ პროცესში. ორი იყოს, ბატონო. არა, ის დათქმა, რომ და საკონსტიტუციო ცვლილებები მხოლოდ რაღაც გარკვეული ვადით არის. 2014-მდე იყო თავიდან 2020-მდე. გარდამავალდებულებაში. ეს რას ნიშნავს? თუ კი ჩვენ ვაძლევთ საშუალებას ევროკავშირის მოქალაქე საქართველოში დაბადებულ ადამიანებს მიიღონ მონაწილეობა, თქო, არჩევნებში, იყვნენ არჩეულები და აირჩიონ, რატომ 2014-მდე, 2015-ში რამე კარდინალურად იცვლება ამ თვალსაზრისით?
მოდით ასე ვთქვათ, ამ აღნიშნული ცვლილებით, რადგან გარდამავალდებულებაში ჩაიწერა და 2014 წელი ჩაიწერა სწორედ იმიტომ, რომ ამ ორი, რა ქვია, ამ მნიშვნელოვანი არჩევნები, რომელიც დაკავშირებულია საპარლამენტო არჩევნებში, ვთქვათ, საპრეზიდენტო არჩევნებში, აძლევს შესაძლებლობას სწორედ ესეთ პირებს, რომ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში. გარდამავალდებულებაში იმიტომ, რომ იურისტებსაც მიგვაჩნია, რომ ესეთი ნორმა არ შეიძლება, ვთქვათ, შეიძლება მუდმივი ფორმით არსებობდეს კონსტიტუციაში და ამიტომ მივიჩნიეთ მიზა შეწონილად, რომ გარდამავალი ფორმით ყოფილიყო ჩამოყალიბებული ეს რედაქცია და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიძახით. შემდეგის შემდეგ არჩევნებში თუ შეიძლება ესე ითქვას, ევროპის მოქალაქეებს უფლება აღარ აქვს. მოდით ესე ვთქვათ. კონსტიტუცია არის საზოგადოებრივი შეთანხმების აქტი და ყველა ის შეთანხმება, რომელიც საზოგადოებაში იარსებებს, უნდა იყოს ასახული კონსტიტუციაში. თუ მომავალში ესეთი აქტუალობა იარსებებს, შეიძლება მომავალშიც იყოს გათვალისწინებული და კიდევ ერთხელ ვიტყვი. ჩვენთვის მთავარი არის, რომ საზოგადოების ინტერესს ვატარებდეთ და ყველა ნებისმიერი ცვლილება იქნება თუ ნებისმიერი შეთანხმება, რაც მე უკვე ვახსენე, უნდა იყოს ასახული შესაბამის სამართლებრივ აქტებში. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიძახი, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ საზოგადოების ინტერესი იყოს გათვალისწინებული ყველა ამ სამართლებრივი რეგულაციის მიღებისას. ძალიან კარგია, მაგრამ აი ამ ცვლილებ მაგრამ უკვე გამოიწვია, მოდით ჯერჯერობით სპეკულაციები დავარქვათ, მე ვნახოთ როგორ განვითარება მოვლენები იმასთან დაკავშირებით, რომ ვთქვათ უეცრად არჩევნებში მონაწილეობის უფლება მიიღო გაურკვეველი რაოდენობის ადამიანებმა, რომლებიც ახლა ევროკავშირის მოქალაქეები არიან. თუ გაქვთ წარმოდგენა დაახლოებით რამდენ ადამიანს მიეცით ამით არჩევნებში მონაწილეობის უფლება? საქართველოში დაბადებულ ადამიანებს, რომლებიც 90-იანში, 2000-იანში თუ მანამდე გადავიდნენ საცხოვრებლად ევროპაში, აქვთ ევროპის მოქალაქეები. თქვენ ალბათ იცით რედაქცია და რედაქციაში ჩამოყალიბებულია, ვინც ბოლო 5 წლის განმავლობაში ცხოვრობს საქართველოში, დაიბადა საქართველოში. ეს ფიქრობ, რომ არ არის, ვთქვათ, სიტყვაზე ვიძახი, ის რაოდენობა, რომელიც გაურკვეველი შეიძლება იყოს ჩვენი საზოგადოებისათვის, იმიტომ რომ რეალურად საარჩევნო პროცესის გამოცხადების შემდეგ და საარჩევნო როდესაც არჩევნები დაიწყება, რეალურად უკვე იქნება ცნობილი ყველასათვის, თუ რამდენი პირი შეიძლება შეეხოს ეს. მაგრამ ჯერჯერობით არ ვიცით. არა, მოდით ესე ვთქვათ, პირდაპირ ვიტყვი, რომ ეხლა რეალურად ბოლო 5 წლის განმავლობაში ვინც ამ საარჩევნო ასპარეზზე გამოჩნდა, ეს შეიძლება იყოს რამოდენიმე ადამიანი, როგორც თქვენ ახსენეთ, მაგალითად ბიძინა ივანიშვილი და სხვა პირი თუ გამოჩნდება და ჩვენ არანაირ პრობლემას არ ვხედავთ, იმიტომ რომ თუ ადამიანი საქართველოშია დაბადებული, ბოლო 5 წლის განმავლობაში ცხოვრობს საქართველოში და საქართველოს პოლიტიკურ პროცესებს იცნობს, ფიქრობ, რომ უნდა კონდეს შესაძლებლობა, რომ საარჩევნო პროცესში ჩაერთოს. ამიტომ რამდენი იქნება ეს ერთი იქნება და ხუთი ადამიანი, ამას არსებითი მნიშვნელობა ამ ეტაპზე ნამდვილად არ აქვს. საერთოდ რამდენიმე დღის წინ ჩვენ ყავდა იურისტის ნომრად, რომელთანაც გაახლოებით იგივე თემას განვიხილავდი და მან გითხრა, რომ ესეთი ტიპის როგორ ვთქვა, დაშვება, ცვლილება, ნებართვა გარკვეულწილად შესაძლოა იყოს დაკავშირებული ვთქვათ, ეროვნული უსაფრთხოების პრობლემებთან. კონკრეტულად თუ დავაკონკრეტებ, საუბარია იმაზე, რომ საქართველოს პარლამენტის წევრი, ან უმაღლესი თანამდებობი პირი შესაძლოა აღმოჩნდეს სხვა ქვეყნის მოქალაქე, რომელსაც ვთქვათ, იმ ქვეყნის წინაშე თავისი ვალდებულებები აქვს. და ეს საკითხი არ არის პრობლემატური. გეთანხმები და ჩვენ როდესაც საზოგადოებას ხვდებოდი და რეგიონებში დავდიოდით, სწორედ ესეთი შენიშვნები იყო და შეიძლება ითქვას, რომ ბევრი ესეთი შენიშვნის გაზიარების საფუძველია სწორედ ის რეგულაცია და ბოლო ნორმა, რომელიც ჩადებულია კანონმდებლობაში. ამიტომ ჩავწერეთ ბოლო 5 წელი და ამიტომ გადავიტანეთ გარდამავალ დებულებაში. თქვენ თუ იხილავთ პირველად რედაქციას, იქ ნამდვილად იყო ცოტა განსხვავებული რეგულაცია, იგულისხმობდა, რომ 10 წლის განმავლობაში თუ ცხოვრობდა მუდმივად საქართველოში, ეს შეიძლება ყოფილიყო დაბადებიდან 10 წელი და შემდგომ დანარჩენი პერიოდი უცნობი ყოფილიყო ჩვენი საზოგადოებისათვის, თუ თქვა საცხოვრობდა და ასევე კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს შეიძლება თუ ჩვენ გარდამავალ დებულებაში არ ჩავდებდით, მომავალში ვინმე ხელოვნურად დაეკმაყოფილებდით. ამიტომ ხელოვნურად დაეკმაყოფილების შესაძლებლობა ამ კრიტერიუმების რო არ ქონოდა და ჩვენ ვთქვით, რომ ჩავდოთ გარდამავალ დებულებაში, ვინაიდან საზოგადოების აქტუალობიდან ამ აქტუალობიდან გამომდინარე საზოგადოებას მიაჩნია, რომ ამ მომენტში აი ამ პირებს უნდა მიეცეს შესაძლებლობა და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიძახი, ამ გარდამავალი დებულების, რა ქვია, მუშაობა როცა ამოიწურება, თუ საზოგადოება მიიჩნევს, რომ მომავალშიც ეს ნორმა ძალიან ეფექტურია და კარგად მუშაობს და ხელს უწყობს პოლიტიკური კონკურენციის ფარგლების გაზრდას, ჩვენ რა თქმა უნდა ამ ცვლილებასაც დაუჭერთ ხელს. ივანიშვილზე კითხავთ, თუ შეიძლება. რამდენადაც ვიცი თქვენი პარტია, თქვენი პარტიის წარმომადგენლები მას, ნუ ესე ვთქვა, კრემლის უკანასკნელ იმედს უწოდებენ. აი, რამდენად გამართლებულია თქვენი აზრით ესეთი ადამიანისთვის საკონსტიტუციო ცვლილების მიღება იმისთვის, რომ ის პარლამენტის წევრი გახდეს? აი, უცებ კრემლის აგენტი შესაძლოა გახდეს პარლამენტის თავმჯდომარე. მოდით ესე ვთქვა, ადამიანზე, რომელსაც თქვენ ახლა საუბრობთ, ბიძინა ივანიშვილი, მე მაგალითად ჩემი მოსაზრება გამაჩნია და ალბათ ჩვენ ბევრ თანამოქალაქეს, ადამიანი როდესაც იტყვის, რომ რუსეთი უფრო დემოკრატიულია ვიდრე საქართველო და მთელი სხვა რიგი საკითხები, რომელზეც ჰქონდა საუბარი, კიდევ ერთხელ ვიძახი, შეიძლება ვიღაცისთვის, მაგალითად ჩემთვისაც, მე ვთვლიდე, რომ ის არ უნდა მონაწილეობდეს ზოგადად ვიძახი საარჩევნო პროცესში, მაგრამ საზოგადოებას მიაჩნია, რომ პოლიტიკური კონკურენციის ფარგლები უნდა იყოს ღია და შესაძლებლობა მიეცეს საქართველოში დაბადებულ ადამიანს, რომ მან მონაწილეობა მიიღოს ამ პროცესში.
ამიტომ ჩვენთვის თავარი არის საზოგადოების აზრი და არა ის თუ რას ფიქრობს ანდრო ალავიძე. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ადამიანებს რა აწუხებთ, რა პრობლემებზე ფიქრობენ და სწორედ აი ამ პრობლემების მოგვარებაზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული. ისეთი როგორიც არის თქვენ იცით, ძალიან ბევრი ადამიანი დღეს მაგალითად არ არის დაზღვეული და ჯანდაცვის უზრუნველყოფის და მისთვის ხელის ექსპლუატაციის პრობლემა მოსაგვარებელია. სოფლის მეურნეობის პროექტები არის მოსაგვარებელი. მრავალი სხვა პრობლემა რომელიც მათ აწუხებს. პირდაპირ გეტყვით, ის რომ ახლა მე კონკრეტულად რა მაწუხებს, ეს არის მეორე ხარისხოვანი და მე რას ფიქრობ ამა თუ იმ ადამიანთან დაკავშირებით. საზოგადოებას მიაჩნია, რომ პოლიტიკური კონკურენციის ფარგლები უნდა იყოს ღია, გახსნილი და სწორედ ამიტომ ჩვენ ვიხემძღვანელეთ მათი ინტერესებით. თუმცა ისეთ რა არის კონსტიტუცია, მართალია ძალიან ახალი კონსტიტუცია გვაქვს, სულ რაღაც 16-17 წლისაა, თორსტები 95 წელს მივიღეთ, მაგრამ აინც რაღაც ისეთი ფუძემდებლურ დოკუმენტად ითვლება, ხო, ქვეყნის ძირითადი კანონი. მის ესეთი ხშირი ცვლა და მით უმეტეს ერთ ადამიანზე მორგება, ვთქვათ 2004-ში პრეზიდენტზე, 2012-ში კანდიდატზე. ცოტა უხერხულობას არქმის. აი წმინდა ადამიანურ, თქვენ ხო ახალგაზრდა კაცი ხართ, აი უბრალოდ ადამიანურად ეჭიდებით ისეთ რაღაცას, რასაც ქვია საქართველოს კონსტიტუცია და ესე უცებ. გადააკეთებთ, გადმოაკეთებთ, გადააკეთებთ, გადააკეთებთ. არა, მოდით ესე ვთქვათ, ესე არ შეიძლება ესეთი ეპითეტები ვთქვათ მოიხსენიოთ, თუნდაც კონსტიტუცია, რაზეც თქვენ საუბრობთ, გადააკეთება, გადმოაკეთება. ეპითეტები არ შეიძლება, გადააკეთება შეიძლება. არა, გეტყვით, მარტივად გეტყვით. მე აღვნიშნე კიდევაც, რომ კონსტიტუცია ნამდვილად არის ჩვენი უზენაესი კანონი და ის წარმოადგენს საზოგადოების თანხმობას, კონსენსუსს ამა თუ იმ საკითხებთან დაკავშირებით. თუ საზოგადოებას განსხვავებული მოსაზრებები შეიძლება გააჩნდეს ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც აუცილებლად კონსტიტუციაში უნდა ისახოს, ჩვენ საზოგადოების ინტერესები თხემძღვანელობთ სწორედ და ესეთი ცვლილებებს ვახორციელებთ კონსტიტუციაში. თქვენ იურისტი ხართ, ხო? მე არა ვარ იურისტი, აი ესეთი კითხვა. ამიტომ პირდაპირ გეტყვით, საზოგადოების სურვილი, რომ ბიძინა იურისტს მიიღო მონაწილეობა არჩევნებში. არის თუ არა ეს კონსტიტუციის შეცვლის საფუძველი? უფრო მარტივი არ იქნებოდა თუნდაც მოქალაქეობის კანონის შეგეცვალა და მიიგეცათ ეს მოქალაქეობა და არა კენჭი. გეთანხმებით, რომ ესეთი საკითხი არსებობს და ამაზე ხშირად საუბრობენ ხოლმე იურისტები, მაგრამ მინდა უბრალოდ შევახსენო, რომ შეუძლებელი იქნება მოქალაქეობის შესახებ ორგანული კანონის მიღება და შეცვლა, ვინაიდან კონსტიტუციაში ყველა შემთხვევაში კონსტიტუციასთან ყველა შემთხვევაში მოვიდო და წინააღმდეგობაში, ვინაიდან კონსტიტუციის მე-12 მუხლი და მე სპეციალურად ამონარიდი წამოვიღე, სადაც მეორე მუხლში წერია, რომ საქართველოს მოქალაქე იმავდროულად არ შეიძლება იყოს სხვა სახელმწიფოს მოქალაქე გარდა ამ პუნქტის დადგენილი გამონაკლისი შემთხვევისა. შესაბამისად, ვერ მივიღებდით ჩვენ მოქალაქეობის შესახებ ორგანულ კანონს განსხვავებული ფორმით და ვერ მივცემდით შესაძლებლობას უცხო ქვეყნის მოქალაქეს იმავდროულად მიიღო საქართველოს მოქალაქეობა. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივმართეთ და მივეცით შესაძლებლობა, რომ აერჩია სწორი სამართლებრივი გზა, თუმცა ამა თუ იმ ადამიანმა უარი თქვა ამ სამართლებრივ გზაზე, ამიტომ ჩვენ ვერ მივცემდით შესაძლებლობას, რომ სპეკულაციებით იყო ყოფილიყო დაკავებული და საზოგადოება აეღელობინა ამ თემაზე და ჩვენ ვთქვით, რომ მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკური კონკურენციის ფარგლები გაიზარდოს და საზოგადოება მიცოდეს, რომ არა ხელისუფლებას სურს, რომ ვინმე შეუზღუდოს საარჩევნო პროცესში მონაწილეობა, არამედ ცალკეული პირები მიზეზებს იგონებენ, თუ როგორ არ მიიღონ მონაწილეობა საარჩევნო პროცესში. ამდულა და ეს ახლა ახლა ეს არ არის გასაგებია. ადამიანს უნდა მონაწილეობა. თუ უნდა, მაშინ წერტილი დაუსვათ და აგერ ვაძლევთ შესაძლებლობას და დავანებოთ თავი ყველაფერზე საუბარს და არჩევნებში ვილაპარაკოთ საზოგადოების პრობლემატიკაზე, რაც ხალხს აწუხებს. ამ თემებზე ვილაპარაკოთ უმჯობესია. მე რას მაწუხებს, მე იმაზე გესაუბრებ. სიმართლე გითხრათ, ეს თქვენ გაწუხებს და საზოგადოების პრობლემა. ჩემი პრობლემა არ არის ბიზნეს ივანიშვილი მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას თუ არა, ეს მისი პრობლემაა, კერძო. მე ამ თვალსაზრისით მე ძალიან წნარად აგუზნობ თავს. მე საქართველოს მოქალაქე ვარ და სამომიდევა მაშინ მინდა კენსვიყვი და მინდა ვიღაცას ავირჩი. ეს ამაზე ბიზნეს ივანიშვილი იდარდოს. საუბარი იმაზეა, რომ შესაძაც მიდის იმას რა ადარდებს, თქო მოქალაქეებს, მე ერთი მოქალაქე ვარ. თავისთავად ისაც თქვენ ჩამოთვალეთ სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ, ძალიან საინტერესოა, მაგრამ აი ეს კონსტიტუციის ცვლილების თემა მადარდებს და ამიტომ საუბრობთ ამაზე. ანუ მე ვხედავ მე დამრჩა ესეთი შტაბიჭდილება, რომ კონსტიტუცია არის, არ ვიცი, საზოგადოებრივი შეთანხმების რაღაც ქაღალდია უბრალოდ, იმ რომელსაც ესე გადააკეთებენ, გადმოაკეთებენ, ხა რაღაცას ჩაწერენ, ხა რაღაცას მიამატებენ, ხა რაღაცას მოაკლებენ. მართლა ესეთი გზობა, იმიტომ რომ მე მახსოვს 95 წელს კონსტიტუციის მიღების პროცესის კარგად მახსოვს, მაშინაც დაახლოებით იმას ვაკეთებდი, რასაც ახლა და მახსოვს, რომ მართლაც დიდი საზოგადოებრივი კონსენსუსი იყო, იმიტომ რომ პარლამენტი იყო ესეთი დაქსაქსული ელემენტი, თუ გახსოვთ ის იმოწოვის პარლამენტი და მეთანხმები. ეხლა ეს ერთი ძალა ყველაფერს გადაჭრის გადმოჭრის. ამაზეა აქ ლაპარაკი, რომ ეს არის ცოტა უხერხული თემა, თორე ის რომ ბიძინა ივანიშვილი მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას, არ მიიღებს, ეს მეორადი პრობლემაა და ეს მისი პრობლემაა. არავითარ შემთხვევაში ახლა უბრალოდ ერთ რაღაცას გეტყვით რა. ნამდვილად მეორადი და მეათე ხარისხოვანია, იმიტომ რომ ხალხი დაიღალა ამ პროცედურებით. კიდევ ერთხელ ვიძახი, როცა არსებობს ბევრი ის პრობლემა, რომელიც საზოგადოებას აწუხებს და ბევრი ისეთი საკითხი არის, ადამიანს შვილი როყავს, მაგალითად ავადმყოფი და არ იცის მედიკამენტები საიდან იშოვს, ამ თემის მოგვარებაზე და მის გადაჭრის გზებზე ვისაუბრებთ. უფრო არა, მე უნდა მოვაგვარებთ აუცილებლად და სწორედ ამიტომ ვიძახით, რომ სექტემბერში ყველა პენსიონერი, ასაკით პენსიონერი იქნება დაზღვეული და 0-დან 5 წლამდე ყველა ბავშვი იქნება დაზღვეული. ყოველი მეორე მოქალაქე იქნება დაზღვეული და ჩვენ საქართველოს ჩვენს ქვეყანაში
2 მილიონი ნახევარი ადამიანი პირველი დაწყება მახსოვს მე დამთავრდა პირდაპირ გეტყვით რომ ჩვენ პირველ რიგში არათუ ის რომ მარტო დავაზგუეთ ადამიანები მხოლოდ ეს საზრუნავი არ იქნება საბოლოო მიზანია რა თქმა უნდა ყველა ადამიანი იყოს დაზღვეული და შემდეგ რა თქმა უნდა გავზარდოთ მომსახურების პაკეტები ურგენტული დაფინანსება და სხვა რამე კონკრეტული მომსახურების დაფინანსება კი ბატონო კონსტიტუცია გადაკეთდება ისე როგორც საჭირო ჩაითვლება ყველაფერი ჩვენთვის გასაგებია საზოგადოებისთვის როდესაც იქნება მისაღები მაშინ იქნება ნებისმიერი ადამიანის საზოგადოებამდე რას ნიშნავს საზოგადოება მე კიდე ძალიან ბუნდოვანი ცნება ეს იყო ანდრო ალოიძე საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ მატრიცა გრძელდება თბილისში დღეს ახალი სახელმწიფო ფონდი კომაგი შეიქმნა ფონდის თავი მიზანი დამფუძნებლების განცხადებით საქართველოსში პოლიტიკური ნიშნით რეპრესირებული ადამიანების დახმარება ამ თემაზე ზუსტად 2 წუთში რეკლამის შემდეგ კომაგის ერთ-ერთი დამფუძნებელი იამეტრეველი 1500-დან 5000 ლარამდე ყოველთვიური დახმარება პოლიტიკური რეპრესიების მსხვერპლთა ოჯახებს. ფულადი კომპენსაციები ყოველას, ვისაც სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლებენ. დღეს თბილისში ახალი საქველმოქმედო ფონდი კომაგი შეიქმნა. მომავალი საქმიანობის შესახებ მატრიცაში ფონდის ერთ-ერთი დამფუძნებელი იამეტრეველი საღამშვიდობის ხალხონია, პირველ რიგში გილოცავთ დღეს პრეზენტაცია ქონდათ. თუმცა არ ვიცი მოსალოცად გაქვთ თუ არა საქმე. კი, ნახოთ. მოდი, ჯერ ფონდზე ვისაუბროთ. კონკრეტულად რა მიზნები აქვს ამ ფონდს, რას აპირებს და როგორ? კი ბატონო, პირველ რიგში გილოცავთ თქვენს მილოცვების შეჭრას. ეს გასვლასდია და წარმატებებს გისურვებთ. დღეს მართლაც დავაფუძნეთ ასეთი ფონდი კომაგი, რომელიც დაეხმარება პოლიტიკურად რეპრესირებულ ადამიანებს. დღეს ძალიან ბევრჯერ მომიწია ამ თემაზე საუბარი და თავად ვიმეორებ ერთ და იქივეს. მაგრამ ნუ რას ვიზავთ. ჩვენი მთავარი მიზანი სწორედ ის არის და ამიტომ გადავწყვიტეთ ამ ფონდის შექმნა, რომ ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა ასეთი შემთხვევები, როდესაც მასიურად ითხოვენ ხალხ სამსახურებიდან და ტოვებენ აბსოლუტურად ლუკმაპურის გარეშე. ფონდის შესახებ მინდა აღვნიშნო ის, რომ მე ძალიან დიდი ხნის წინ მინდოდა, ანუ იმ უბედურების შემდეგ, რაც ამ ხელისუფლებამ დამმართა, ჩემი ოცნება იყო, რომ ფონდი შემეკვნა, ეს იქნებოდა ბუტას სახელობის ფონდი, რომელსაც სტრასბურგში მოგების შემდეგ მივიღებდით რაღაც თანხას და ამ თანხით მინდოდა, რომ ჩემი შვილის სახელი მუდმივად ყოფილიყო და მისი სახელიც სიკეთე გაკეთებული იყო ქვეყანაში და გაჭირვებულებს დახმარებოდა. ეს იყო ჩემი ოცნება და დღეს მართალია ბუტას სახელობის არ არის ეს ფონდი, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ ბედნიერი ვარ, რომ დღეს დავაფუძნეთ ასეთი ფონდი და მე შევძლებ რომ ხალხს დავეხმარო. ძალიან ბევრი კითხვა არის პირველ რიგში რა თქმა უნდა ორგანიზაციულ საკითხებთან დაკავშირებით. ზოგადად როდესაც ვლაპარაკობ პოლიტიკურად რეპრესირებულ ადამიანებზე ძალიან რთულია ამ განსაზღვრების ქვეშ ადამიანების შერჩევა. როგორ უნდა მოხდეს? აი ისე რომ ვთქვათ უბრალოდ მარტივად, მოვიდა ადამიანი და გეუბნებოდა რომ პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლია. ხო უნდა გაარჩიოთ მსხვერპლია თუ აფერისტია? აი როგორ იქნება ეს? რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ყველაფერი წინასწარ გვაქვს განსაზღვრული. განსაზღვრული ჩვენთან არიან თანამშრომლები, რომელთა ჯგუფი შეისწავლის ყოველი ადამიანის მდგომარეობა იქნება შესწავლილი დეტალურად, ასევე ჩართულნი იქნებიან იურისტები, ადვოკატები, სამართალდამცავი კი არა, უფლებადამცავი არასამთავრობო ორგანიზაციები მჭიდრო ურთიერთობაში ვიქნებით მათთან და ჩვენ ასე შესწავლის შემდეგ მოხდება ამ ადამიანების კონკრეტულად მაინტერესებს ვინ არიან ეს ადამიანები. იცით ამ წუთას დღეს ჩვენთან იყვნენ მოგმართეს, როდესაც შეიტყვეს ფონდის შესახებ, მოგმართეს პედაგოგების გარკვეული რაოდენობა. არა, მე არ ჯერ თქვენი მხარე მაინტერესებს, თქვენი მხარე ვინ არის აი კომისიის წევრები, რამდენად კი ბატონო, იცით რა პასუხისგებლობიანი ყურადღებიანი იქნება სანდო ადამიანები არიან. რა თქმა უნდა, პირველ რიგში სანდო ადამიანები ჩვენ ზუსტად ასეთი ადამიანებით დაფუძნდა ეს ფონდი და მე შემიძლია გითხრათ ვინ არიან დამფუძნებლებში. ეს არის ქალბატონი მარინა ჯანაშია, მსახიობი. ეს არის კოტე ჯანდიერი, ბატონი კოტე ჯანდიერი და ბატონი ლევან გორდეზიანი. ანუ ეს ის ადამიანები არიან, რომლებსაც საზოგადოება კარგად იცნობს და ყოველთვის ცნობილია როგორი წესიერი სანდო და რა ვიცი მართლაც ინტელიგენციის წარმომადგენლები. ასევე ჩვენ ხა არ მოყვები იმას რამდენი თანამშრომელი ყავს და მათ აი რაღაც კომისიები არსებობს კომისიები არსებობს არა ფონდში იქნება ესეთი კომისია ადამიანების ჯგუფისა რომელშიც მეც ვიქნები ჩართული ასევე ეს დამფუძნებლებიც ასევე სხვა თანამშრომლებიც რომლებიც დაგვეხმარებიან და ადვოკატები და იურისტები
და ყოველი საკითხი, ყველა ადამიანის საკითხი იქნება დეტალურად შესწავლილი. ამის შემდეგ მოხდება მათი დახმარება. Და მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ დავეხმარებით არა მხოლოდ ნებისმიერი პარტიისდან დაჩაგრულ ადამიანებს, ანუ არა აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება, რომელი პარტიიდან იქნება, ხელისუფლების მხრიდან, ვინც არ უნდა იყოს პოლიტიკურად რეპრესირებული, ჩვენ დავეხმარებით ყველა იმ ადამიანს. აღნიშნავ, რომ ნაციონალური მოძრაობიდანაც რომ იყვნენ დაზარალებულები, მათაც დავეხმარებით. კარგი, გადავიდეთ უშუალოდ დაზარალებულებზე. ბუნდი პედაგოგებზე ვისაუბროთ. დიახ. ბევრნი არიან. საკმაოდ ბევრნი არიან. ჩვენთან ჩამოვიდნენ 10 ადამიანი, მაგრამ მათ უკან დგას უამრავი ხალხი, რომელთა სია გვაქვს ჩვენთან, ისინიც მოგმართავენ ძალიან მალე და დავიწყებთ ასევე მათ დახმარებასაც. ეს პირველი ეტაპი, რა თქმა უნდა, ჯერ შევისწავლეთ რაზე ლაპარაკი. ჯერ შევისწავლეთ და შემდეგ რაც შევპირდით ჩვენ რომ პირველი დახმარება ეს იქნება ის რომ ისინი მიიღებენ კომპენსაციის სახით იმ ხელფასის ოდენობას რაც მათ ჰქონდათ და დარჩნენ მის გარეშე და არსებობის საარსებო მოუსპეს ფაქტიურად ამ ადამიანებს და დავიწყებთ ასეთი დახმარებით. გარდა ამისა, გაუწევთ იურიდიულ დახმარებას, გაუწევთ იმ ადამიანებს, ვისაც დააპატიმრებენ, მათი ოჯახების დახმარება იქნება. აი, სწორედ თქვენ რომ აღნიშნეთ, ეს თანხა იქნება იმ ოჯახებზე გამოყოფილი, რომელთა მარჩენალი ან წევრი იქნება დააპატიმრებული. მათ ოჯახებს აუცილებლად დავეხმარებით, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს თანხა იქნება ოჯახის მდგომარეობიდან გამომდინარე. იცი რა მინდა კითხო კალთუნი? აი, როდესაც ფონს აფუძნებს ადამიანი. ხო, ალბათ რაღაც, ну, მოდი ესე ვთქვა, უხეშ შეფასებას მაინც აკეთებს, დაახლოებით რასთან შეიძლება კონდეს საქმე. ხო, აი რა რაოდენობის ადამიანმა შეიძლება მოგმართო. დაახლოებით მაინც წარმოგვიდგენა. იცით რა, ეხა ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობა ჯერ არის მანამდე დაზარალებულები 2003 წლიდან უამრავი ადამიანი. აი, მაგიტომ გეკითხვით, აი უამრავი ჩემთვის რიცხვი არ არის, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი უამრავი გამრავლებული 1000-ზე. იცით რა, ჩვენ 1000 უამრავი. ჩვენ ეხა რა მე გეტყვით ეხა ზუსტად ეხლა რაც ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდი რაოდენობა ადამიანების ვინც არიან დაზარალებული და 2003 წლიდან ხო ეს ну ყველასთვის რა რო უზარმაზარი რაოდენობა. მაგრამ ჩვენ ეტაპობრივად გვინდა რომ განვახორციელოთ მათი დახმარება, იმიტომ რომ ეს მართლაც შეუძლებელი იქნება რომ 2003 წლიდან ეხლავე ყველას დავეხმაროთ. მაგრამ ჩვენ დავიწყებთ ბოლო პერიოდში მომხდარ ასეთ რეპრესიებს განვითარებული მდგომარეობიდან გამომდინარე. იმ რეპრესირებული ადამიანების დახმარებას, რაც ბოლო პერიოდში მოხდა და შემდეგ მიუყვებით და ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება იმაზე, რამდენი ადამიანი გამოიჩენს კეთილნებას და ჩარიცხავს თანხებს ჩვენს ფონდში. მე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო, ჩვენ გამოვაცხადებთ რეკვიზიტებს ბანკისას და ჩვენს ოფისის ცხელ ხაზს ტელეფონსაც და მინდა მიმართო ყველა მოქალაქეს, ქართველს, ყველა არაქართველს, რომელიც საქართველოში ცხოვრობს და გული შესტკივა ჩვენს ქვეყანაზე და ჩვენს ადამიანებზე, ასევე საზღურგარეთ მცხოვრებ მოქალაქეებს მინდა მიმართო, ვისაც მართლა უნდა რომ კეთილინება გამოიჩინოს, დაგვეხმაროს და ჩარიცხოს ჩვენს ფონდში თანხები. ამ წუთას, რა ვიცი, მე მგონი არ არის საჭირო რომ დავასახელოთ, მაგრამ ამ წუთას გვაქვს რაღაც თანხა, რითიც შევძლებთ რომ დავეხმაროთ და იმედი მაქვს რომ ეს თანხები გაიზრდება. ჩვენ ამ ეტაპზე არ ვასახელებთ იმ ადამიანებს, რომლებმაც გამოთქვეს დიდი სურვილი საზღურგარეთ მყოფმა პატრიოტმა ადამიანებმა, რომლებიც ბევრი საზოგადოებისთვის ცნობილი არიან და ისინი მალე თვითონ იტყვიან თავის სახელს და გვარს. ჩვენ ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ ვასახელებთ, მაგრამ არც ეს არ იქნება პრობლემა. დიახ, ალბათ, ну, შეიძლება მანამდე დავასახელოთ, თვითონ დაასახელებენ და ასეთი ადამიანები ძალიან ბევრი არიან და გამოჩნდებიან კიდევ საქართველოსდანაც არიან ეს მოქალაქები, ვისაც სურვილი აქვს რომ ჩარიცხოს თანხები. ჩვენ ვიყარება რომ დიახ და ჩვენ აუცილებლად უნდა გამოჩნდნენ და ჩვენ უნდა ერთად დავეხმაროთ, ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ. ეს არის თავარი მისია ამ ფონდის, ის არის რომ არ უნდა იყოს, იცით როგორ არის, ჩვენ დავკარგეთ სოლიდარობის გრძნობა, რაც ქართულ ადამიანს ყოველთვის ჰქონდა და ეს არის სატკენი, ძალიან გულსატკენი, რომ რაღაცა თითქოს სხვის სიტკივილი აღარ მიგვა გულამდე და მხოლოდ ჩვენი პრობლემებით შემოვიფარგლებით და ესე არ უნდა. რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს ეს დახმარება? ეს იცით იქამდე გაგრძელდება, სანამ არ აღდგება სამართლიანობა ქვეყანაში და სანამ არ იქნება სამართალი და სანამ არ იქნება თავისუფალი სასამართლო. ანუ თქვენ იმედი გაქვთ რომ შეძლებს ესეთი თანხების აკუმულირებას, თქვა ეს რომ ყველაფერი რომ არ მოხდეს? მე მჯერა რომ ეს ძალიან დიდხანს არ გაგრძელდება და კარგი, მინდა არჩევნები გვაქვს ახლოს და ალბათ შეიცვლება ხელისუფლება.
სამართლიანი გზით. არჩევნებთან დაკავშირებით მოგ ზუსტად ორი კითხვა. ერთი ეს არის ფონდის კავშირი ქართულ ოცნებასთან. ძალიან კარგი კითხვა დამისვით, იმიტომ რომ ამაზე ატყდა უცნაურად. მე მგონი არ არის გასაკვირი, რომ სოზარ სუბარმა განაცხადა გუშინ. ჩემთვის გაუგებარია, იმიტომ რომ მე პირადად არ შეხვედრი ვარ არც სოზარ სუბარს, არც არავის, ვინც ეს განცხადებები გააკეთა და არც კი მომისმენია რა განცხადება გააკეთა, უბრალოდ ეს პრესი და მეუბნებიან ეს ჟურნალისტები, რომ ესეთი რაღაც გააკეთა. რაღაცა თვითონ ვერ გავიგეთყობა, რაღაცა არასწორი ინფორმაცია ქონდა და დაუზუსტებელი ინფორმაცია გადასცა, ვერ გეტყვით, კომენტარი უნდა კითხოთ ბატონ სუბარს, რატო თქვა ესეთი რაღაც. მე მინდა დავაზუსტოთ, ჩვენ არანაირი კავშირი არ აქვს არც ქართულ ოცნებასთან და არც ნებისმიერ პარტიასთან. ეს არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია და შევქმენით სწორედ იმიტომ, რომ დავეხმაროთ მოქალაქეებს. ქველმოქმედებაა ჩვენი მისია. და ამიტომ მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნოთ, ჩვენ არ გვაქვს არანაირი კავშირი არც ერთ პარტიასთან. თუმცა დღეს უკვე გავრცელდა არასამთავრობო ხუთი არასამთავრობო ორგანიზაციის ერთობლივი განცხადება თქვენს ფონდთან დაკავშირებით, ამ ფონდი ჯერ არ იყო დაბადებული. და უკვე ხო, აი სწორედ ეს არის ის და საკმაოდ ისეთი კი, იცით რა არის. რა თქმა უნდა, მაგრამ ესეც არის გაკეთებული იმის ფონზე, რომ ეს უბრალოდ დაუზუსტებელი ინფორმაცია. პირადად ჩემთვის არავის არ მოუმართავს, მე ვარ ფონდის თავმჯდომარე და არავის არ დაუსვამს შეკითხვა და ისე გაავრცელეს ეს ინფორმაცია. ეს არის ალბათ ჟურნალისტების ინტერპრეტაციაც და რაღაცა ფანტაზიები, უნდა დაეზუსტებინათ ჩემთან. არა, ეხება იმას, ვინც გაავრცელა არასწორი დაუზუსტებელი ინფორმაცია, არის ხშირად დამღუპველი და არ შეიძლება, უნდა გადაზუსტდეს ინფორმაცია და შემდეგ გაავრცელოს. და აი ამ დაუზუსტებელი ინფორმაციის საფუძველზე გააკეთეს ყველა ეს განცხადება. ცით რა, აი ამ ხუთი არასამთავრობო ორგანიზაციიდან ხუთივე ძალიან ისეთი სოლიდური და საინტერესო არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლებიც მნიშვნელოვან წილად, რაზეც თქვენ საუბრობთ ახლა თქვენი ფონდის მისიაზე, გარკვეულ ნაწილებში ალბათ თქვენ დუბლირებასაც ახდენთ. თუ აპირებთ ამ ადამიანებს შეხვდეთ, დაარწმუნოთ ისინი და პირიქით გამოიყენოთ მათი რესურსები. რა თქმა უნდა, ისინი მოვლენ ჩვენთან აუცილებლად, ჩვენც მიმართავთ მათ და ჩვენ ვართ გამჭვირვალე აბსოლუტურად, მობძანდნენ ყველა და ნახონ როგორ რა მოქმედებებს გააგრძელებს ჩვენი ფონდი. მაინც ისეთი ცნობის მოყარება ის თქვა და არ მასვენებს. როდის გამოაქვეყნეთ პირველად ანგარიში? როგორც კი განვახორციელებთ დახმარებებს, აუცილებლად იქნება ეს. და იმიტომ რომ მალავთ აი მას. არაფერს არ მალავთ. მალავთ, მალავთ არასწორი სიტყვაში მე. არ აცხადებთ, ასე ვთქვა და არ ხსნით ინფორმაციას. აა, თქვენ გაინტერესებთ? კი ბატონო, ძალიან მალე იქნება. მაინც ხომ აი რა აზრი აქვს ამ ინფორმაციის არ გაქვს? Ну, ეს ჩვენი ის არის რაღაცა ალბათ. დიახ, ძალიან მალე იქნება, ეს არ იქნება დიდი ხნის ისა, მალე გაიგებთ ამას ყველაფერს, თავად იტყვიან ალბათ. ძალიან მადლობა, დიდი მადლობა ხალხო. პირიქით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. წარმატებას გისურვებთ. თქვენც ასევე წარმატებას გისურვებთ. უშუალოდ თქო, თუ მე ცოტა ისეთი ჭვიანი ადამიანი, თუ დავწმუნდები, რომ ნამდვილად იმას აკეთებთ, რასაც ამბობთ, ნამდვილად სულსაც აკეთებთ, არანაირ პოლიტიკასთან შეხება არ აქვს. კი ბატონო. მით უმეტესო, თუ პოლიტიკასთან გაქვს შეხება, ეს იმ ადამიანებსაც აისახება, რომლებიც თქვენგან დახმარებას მიიღებს. ისინი შეიძლება დაისაჯონ. კი ბატონო, მაგრამ ნამდვილად არ აქვს ერთი კონტრიბუტორი ჩემი სახით ყავს. კი ბატონო, ასე იყოს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენი საფონდო.com-ის სამომავლო გეგმებით იყო ჩვენი სტუმარი, მატრიცის მორიგ ნაწილში კი არანაკლებ საინტერესო თემა. დღეს ცნობილი გახდა, რომ საქართველოს საფეხბურთო ფედერაცია ევრო 2020-ის ჩატარების უფლებისთვის მარტო იბრძოლებს. აზერბაიჯანმა განაცხადა შეტანის დღეს საქართველოს პარტნიორობაზე უარი განაცხადა. ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატის საქართველოსში ჩატარების პერსპექტივაზე მატრიცაში ჟურნალ ათიანის თავი რედაქტორი გიორგი გორგოძე და საზოგადოებრივი ორგანიზაცია ჩვენი ფეხბურთის დამფუძნებელი ლევან ყიფიანი. ზუსტად 2 წუთში რეკლამის შემდეგ. საქართველოს მარტო შეესწება ევრო 2020-ის ჩატარების უფლების მოპოვებას. მთავრობამ კავშირემ აზერბაიჯანმა განაცხადა შეტანის დღეს კონკურსში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. რამდენად რეალურია საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეტენზიები? მატრიცაში ჟურნალ ათიანის თავი რედაქტორი გიორგი გორგოძე და საზოგადოებრივი ორგანიზაცია ჩვენი ფეხბურთის დამფუძნებელი ლევან ყიფიანი. მოგესალმები ბატონებო. პირდაპირ დავიწყოთ ამისგან ხოლმე. რამდენად არის შანსი რომ 2020 წელს, ანუ სულ რაღაც 8 წელიწადში საქართველოსში ჩატარდეს ევროპის ჩემპიონატი ფეხბურთში? და საერთოდ საიდან წამოვიდა ეს იდეა, რამდენიც მე ვიცი სულ ახალ გამომცხარი. დავიწყოთ. როგორ გლებავთ? თუმცა რა არა მაინც მინდა მოგილოცხო, პოლიციები გავაგზავნა, მე თვითონ შეფრის ეს ძალიან ხუთ წელი ვუშავა მეცნიერებს და ჩემთვის დიდი გულშემატკივარია ვარ თქვენი. რა დივერსიულ პარტიზანულ გამოცხადებელი ომის შემდეგ ისევ ეთერში ხართ ასე. ძალიან გულწრფელად. ეს იდეა როგორ გითხრათ, აბა მე მგონი აბსოლუტურად ყველასთვის მოულოდნელი. როცა ეს გაცხადა პირველად, როცა პრეზიდენტი მზადდებოდა აზერბაიჯანში. ჩვენი აზერბაიჯანულება პირი დაარგეს საერთოდ. კომენტარები იყო ისეთი, მე ხლა არ წამოვიღებ, რომ აზერბაიჯანელება დაქტოვეს ესე ცალფა. საკმაოდ უსიამოვნო კომენტარები იყო აზერბაიჯანის ფეხბურთის ფედერაციის იქ ცნობილი საფეხბურთო ავტორიტეტების,
და ხოთაფის შორის ბაქო ემზადება დიდი ხანია იმისთვის რომ მიიღოს ოლიმპიადა. მაგრამ მანამდე აზერბაიჯანმა განაცხადი გააკეთა იმაზე რომ უნდა ჩაატაროს 2014 წელს 2012 წელს მსოფლიო ჩემპიონატი ქალებს შორის 17 წლამდე ქალებს შორის. ანუ მათ აირჩიეს ცოტა დაბალი დონის საფეხბურთო სეგმენტი და დაიწყეს ამით. ეს ლოგიკურიც არის. თვითონ ევროპის ჩემპიონატის ჩატარებაზე, რა თქმა უნდა, უცნება ყველა ადამიანს აქვს და ყველა სურს გულშემატკივარს, მით უმეტეს რომ ესეთი დიდი სახის და დიდი ტურნირის მასპინძელი იყოს მისი ქვეყანა და ეს არის ძალიან გამორჩეული ქვეყნები, ვინც ამას აკეთებენ და მთელი შემდგომი ეტაპი მათი განვითარებისა სხვა მიმართულებით მიდის. როგორც მე ვთქვათ რიგითი გულშემატკივარი და არა ვთქვათ როგორც საქმეში ჩახედული ადამიანი, რა თქმა უნდა მივესალმები ამას რომ ჩატარდეს, მაგრამ თუ გადავხედავთ იმას, ეს მარტო ფეხბურთი არ არის, ევროპის ჩემპიონატი ნიშნავს ძალიან დიდი რამ. ერთი მართლა რუკაზე გამოჩდები ბოლოს და მე მინდა დავასახელო ვთქვათ ის წინაპირობები, რაც უნდა არსებობდეს იმისთვის რომ ესეთი სახის ტურნირი შენ მიიღო. აქ არ არის იმაზე ლაპარაკი, რომ უნდა გქონდეს თქვათ სტადიონები 250,000-იანი სტადიონი. სამი 250,000-იანი, სამი 40,000 ადგილით და 4 30,000. ანუ 9. ეს არის ყველაზე ანუ თვალსაჩინო რაღაც პრიმიტიული ჩამონათვალი იმისა, რომ სტადიონი უნდა გქონდეს თქვათ. ამას რა მოყვება თელი კიპა დასტა ასე ვთქვათ დოკუმენტებისა, რომელიც უნდა განიხილოს. საქართველოში დღეს პრინციპი პრინციპში სულ ორი სტადიონი გვაქვს, ხო, ვისეთი რომელიც არც ერთი სტადიონი საქართველოში არ არის, რომელიც არ დინამო და არ ლოკომოტივი, რომ მიხელებს და ორი სტადიონი არ აკმაყოფილებს. არ აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რომელსაც ხო, თბილისის დინამო ხო არის 50,000 ადგილზეა თუ არ ვცდები. თვითონ ადგილი ერთია, მაგრამ იქ სხვა მოთხოვნებია, რომ კრიტერიუმია და ძალიან ბევრი ისეთი კრიტერიუმია, რომელიც უკაცრავად ახლა ეთერი არ გვეყოფა ჩვენ, რომ ამაზე ვისაუბროთ. ანუ ეს უნდა ჯგუფი მუშაობდეს წინასწარ და ამაზე იყოს განხილვა. მაგრამ მე გამიკვირდა ის განცხადება, რომელიც გააკეთა ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელმა იმასთან დაკავშირებით, რომ იცი ყველა სახის ტურნირ ჩაატარებს საქართველო, ანუ შეიტანს განაცხადს, ეს არის ევროპის ჩემპიონატი, ქალთა თუ ფუტზალის თუ ახალგაზრდული ჩემპიონატი ჩატარებაზე და ეს განცხადებული იყო, რომ ეს ჩემპიონატები და ასეთი სახის ჩემპიონატები ჩატარება იქნება რაღაცნაირად იმისთვის, რომ ჩვენ დავინახოთ ჩვენი შეცდომები. ეს არის აბსოლუტურად გაუთვითცნობიერებელი ადამიანის ნათქვამი. თუ შენ შეცდომების დანახვა გინდა პირველ რიგში, შენ შენი ჩემპიონატი უნდა გამართო იმ დონეზე და კონდეს ისეთი შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, რომ ეს არის პირველი და აი თავი ყველაზე რაღაც პატარა დეტალი. მაგრამ კიდე უკაცრავად გიას მეური ლაპარაკი არ მინდა, მაგრამ
სტადიონებსაც შეეხება. ჩვენი ოპონენტები ამბობენ, რომ ჩვენ აი შევიტან განაცხადა და თქვა თუ სტადიონები აშენე, ამაში რა არის ცუდი, მაგრამ აი დედმამიშვილო, ჯერ სტადიონები აუშენოთ და ნახოთ, ჯერ სტადიონები ინგრევა საქართველოში. საპირწონეთ არაფერი არ შენდება. მე ჯამ დაგისახელებ საქართველოში თუ რამდენი სტადიონი არის დანგრეული და რამდენი ბავში აღარ დადის საერთოდ ფეხბურთზე. რეგრესია ხალხთან და უკაცრავ თავს ვიტყუებ თუ გავშვები ჩვენ. ბატონია, დღეს ამ თემას არ ვიცი რამდენად ეხება, მაგრამ დღეს დილით სრულიად შემთხვევით უყურებდი საინფორმაციო გამოშვებას და გავიგეროთ, თქო, ეროვნულ ჩემპიონატში დიდი კაზუსი აქვს, ვერ გაუგიათ პირველ ადგილზე ვინა და როგორ უნდა აირჩიონ პირველ ადგილზე გასული გუნდი და ასეთი რეკორდი გადახურავს ის. მე მესმის რომ საქართველოს საფეხბურთო ტრადიციების ქვეყანაა და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და ვეთანხმები ამაზეც, მაგრამ რაღაც ბოლო ხანებში ეს ტრადიციები ცოტა კომიკურ ხასიათს იღებს და რამდენად მართლა მარტო სტადიონები ხო არ არის, რასაც ლევანი ამბობს. რაღაც დალაგებული სტრუქტურა უნდა იყოს თვითონ ფედერაციისაც ქვეყანაში. რამდენად არის ჩვენი ფედერაცია დალაგებული, მოდი ასე ვთქვათ. იმ არჩევნების ფონზე, როგორც ისინი ატარებენ. საუბრობთ თუ მარტო კონსტიტუციის ჩაკერვა ახსენე. ფეხბურთის ფედერაციისთვის კონსტიტუცია არის მისი რეგლამენტი, როგორ უნდა ჩატარდეს შეფერო. შესაძლოა სამეთოდი იყოს არჩევნები და რეგლამენტი შეცვალეს ისე, რომ ესე იგი სპორტული დრეს დაგარგა საერთოდ შეფერო. მე ხო წელს არ მოიგეთ ხა. ლიდერობენ დღეს ცხრილში, დღემდე არ ვიცი რა კრიტერიუმით, ერთერი ქულები აქვს რუსტავს და ზესტაფოს. ალბათ 25 ქულით მეტი უნდა ხოდეს ზესტაფოს, იმიტომ რომ რაღაც ქულები არ ითვლებოდა. ესეთი კაზუსი, ესეთი არასარგებლო სოფლეში არ არსებობს. თელ სოფლეში ესე თარაფარი ქულების შემთხვევაში წინა პლანზე დგება ურთიერთშეხვედრები, ზესტაფოს ყველა თამაში მოიგო, ან ბურთების შეფარდება. ხო, ნუ რაღაც წესები არის, როგორ უნდა გაარკვიო. არა, ნუ ეს უბრალოდ იდეათ არასერიოზულია ეს ყველაფერი, ამ შეიძლება განაცხადებს არ იყოს. მიჩის ის სერიოზული კომენტარის გაკეთება. დიდი ყველა ფეხბურთში 20 ჩახედულმა ადამიანმა, როგორც არის ქვეყანა ევროპაში, ყველა მიცის, რომ 2020 წელს თუ არ მოხდა მესამე მსოფლიო ომი, თურქეთი ატარებს ამას. ამის შემდეგ პლატინი მეფისი განაცხადა. ოფიციალურად ერთდღეა ერთად გამოვიდა. არა მარტო თურქეთი, მე მგონი ირლანდიასაც აქვს. შოტლანდია, ირლანდია და უელსი ერთობლივად. ეს რა სიმბოლური ის არის აპლიკანტის იმას ელგებია ზოგიერთები სამომავლოდ არის ესე ტაქტიკა კიდე რომ შეგაქვს ხდები აპლიკანტი შეიძლება წელს თუ არ გაგიმართლა შემდეგ წელს უფრო ხო ეს აზერბაიჯანის ესეა თუ რა 20 წელს ოლიმპიადას ბერნამში გადაწყვეტილია ეხლა აზერბაიჯანის საფეხბურთო სუ არ არის პრიორიტეტული სპორტი ი პრიორიტეტული მაგრამ ჭიდაობა უზარმაზარი ფული ხარჯება ეხლა იგივე თურქეთმა სანამ აქამდე მივიდოდა ამას პროტესტებს განაცხადებდა თეატრა შარშებს სოფლიო ჩემპიონატი კალათბურთში ფორმულა 1-ის ტურის ატარებსაც უბრალოდ ძლევოსნობაში მსოფლიო ჩემპიონატი ჩემპიონთა ლიგის ფინალი ჩატარდა, ევროლიგის ფინალი ჩატარდა. თურქული კლუბები არიან ევროლიგის გამარჯვებული, სუპერთასის გამარჯვებული. ეხლა მე რა ყოფილა რომ თურქეთში ვერ სტადიონზე, მარტო სტამბოლში სამივე სტადიონი ფენერბახჩე, ინენიუ სადაც ბეშიქტაშს თამაშობს და ალი სამიანი სადაც გადასარეთ თამაშობს. ნუ სტადიონებია ესა და ჩვენ როგორ გვინდა თბილისის დინამო სტადიონი, ერთ მაგალითს გეტყვით რა. მე ხა მაგს მეტნიერება ჩემპიონთა ლიგის ფინალებზე დავდივარ სულ და შეიძლება ნოემბრიზე ვიყავ. ეს უკვე არაფერში აღარ წერია. ნუ ერთ ციფრს გეტყვით, ბაბატოს ტელემაღურებობა. უემბლიზე არის 874 ტუალეტი. თბილისის დინამო სტადიონზე არის 3 და ისიც აბრაარტირდება მის მისაგნებად. ბაბადეთ ასე რომ გამოდება. აქედან დაიწყოთ. ელემენტარული რაღაცები არის ისე. ქალაქზე აღარ ლაპარაკობ. ეხლა უკრაინას რა დაუშვა ისე 12 მილიარდი მარტო უკრაინას დაუშვა უკვე. ინფრასტრუქტურის ისეთ რა მოთხოვნა აეროპორტზე 3000 კაცი უნდა მიიღოს საათში. კანტარონა რომანდაკოს. თელი დონეცკის გადაყვა ეს რინატ ახმეტოვი მილიარდერია დონეცკის აეროპორტის კანტარონა მაგის გულით შეიძლება უკრაინას დაეკარგა ჩემპიონატი. მიუხედავად იმისა რომ ფანტასტიკური სტადიონია შედა დონეცკში. ისეთი მოთხოვნებია იმდენ არ არ ჩაუხედი ამის ავტოს. კარგი, მაშინ აი რა რა ლოგიკა გეტყვით. აი რა შ რა ლოგიკა იქნება, მოდი ესე ესე ცადოთ. შეიძლება ჩვენ ვწtildeობთ აპლიკანტი ქვეყნის არა არა აკო არა ცელობა ძალიან ცელობა ლევან. გასაგებია მეტად ლოგიკა რა ესეთი მისაუბრია მათა ფედერაციის ხელმძღვანელ ესე იყო ჩვენ განაცხადოთ ესა. კონდე 2014 წლამდე განაცხადებას არ მიიღებენ. ამას უმეტეს თავობა რაღაც ფულს ხო გამოყოფს. იქიდან რაღაცა გულკავით მოიპარავენ ნაწილს. ნახევარი ხომ ამ ფეხბურთს მოხმარდება. იყო ეს რაღაც. არა, აქ ხვალიწურება შეიძლება. ხვალიწურება დრო დღეს იწურებოდა რა. ჯერავს ფედერაციის ვინმე არის ვისაც ჯერავსო ეს. აი ეგ სხვა მომენტია, მაგრამ მე მოდი ცოტა ახალ ცოტა სკეპტიკურად არ გამოჩნდეთ მაყურებლის წინაშე და გულში გულშემატკივრის წინაშე. დავინახოთ ის ხარ აი თქვა რა შეიძლება
ლეონის გულშემატკივარი ვარი, მაინც ახლა ევროპის ჩემპიონატის ფინალში საქართველოში გამიხარდებოდა. ყველას გაგვიხარდება და ერთი რამე ჩვენ მოკავშირე ამ შემთხვევაში ერთადერთი ის არის რომ UEFA და FIFA ცდილობენ უკვე დიდი ხანია რომ აღმოსავლეთით გააფართოვონ თავისი საქმიანობა და მეტი შანსი მისცენ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, ესე იგი ინტეგრაცია მოახდინონ მათი ევროპულ ოჯახში საფეხბურთო ვიძახი და ამიტომ ეს პოლიტიკა თავისთავად ერთადერთი პლუსია ამ შემთხვევაში ვთქვათ და თუ აქედან გამომდინარე ვილაპარაკეთ რა თქმა უნდა ეს პლუსი ჩვენ უკაცრავად ვერ იქნება მარტო გადავწყვეტი ამ შემთხვევაში რა იმიტომ რომ სხვა მომენტები ერთი ფაქტორი მეორე ძალიან ცუდი რამ რაც დღეს ვთქვათ შეიძლება ეს განაცხადი რომ გაკეთ და განცხადებელი არც კი იყო საქმის ყურში რომ 2016 წლიდან ევროპის ჩემპიონატი უკვე 24 გუნდით ტარდება ეს რას ნიშნავს რომ შენი ხარჯები სტადიონების თვალსაზრისით როცა ორი ქვეყანა ატარებს გაყოფილია ხო შესაბამისად თუ ერთი ქვეყანა ატარებს ესე იგი 24 გუნდზე უნდა გათვალო შენ სტადიონები უნდა გათვალო სავარჯიშო მოედნები ბაზები სადაც მიიღებ ამ ნაკრებებს პლუს სასტუმროები აეროპორტები და ასე შემდეგ ეს რა თქმა უნდა ამას მოსამზადეთ ეს არის ეს უნდა იყოს პერიოდი მოსამზადებელი სადაც უნდა დასხდნენ ყველა ის ადამიანები ვინც უნდა ზრუნავდეს საერთო სპორტის და ფეხბურთის განვითარებაზე იფიქრონ ჩამოწერენ ყველა ეს დეტალები რა არის კარგი და არის ცუდი და შემდეგ მოხდეს აქ რა ჯერ მოხდა განცხადება და მე ამ განცხადებას ეწევიან რა ძალიან მომაგონა ამ ისტორიამ 2014 წელს ბაკურიანში ზამთრის ოლიმპიური თამაშების იდეა. არ დაგეთახმებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოსაზრებული სამუშაო ხო ჩატარებული. მე ვიცი მადამი გოგიტოფადებს ამეყარა პროფესორალები, ფრანგები, ავსტრიელები, მათ წლები იმუშავეს იქ. მე ხო მაგრამ ბატონო გია ახლა ეს უნიკალური ბაკურიანში არაფერი ინფრასტრუქტურა არ არსებობს საერთოდ ტრასა არ სასრიალო ტრასა აღარ არის ბაკურიანში მე როგორც თქვენ ფეხბურთელი ვიყავ მე მოთხი ლამურე ვარ მაგრამ ის პირობები რაც არის ესე იგი დიდველში რაც არის ისი გაკეთება დიდველში შეიძლებოდა და იქ ორი მხელა ინვესტორი იყო გაერთიანებული და იქი მხელა გიგები იყო ბაკურიანს რეალურად ხოდა შანსი რეალურად ხოდა მაგრამ მართალი ბაკურიანი გაიგო აპლიკანტისგან 4 წელი 8 წელი კორეული პიანჯერი თუ რაც უცნაური სახელია 6 ჯერ იყო აპლიკანტი ეხლა მე იყო ოლიმპიადა ანუ თქვენ გინდა ბაკურიანს ხონდა ეს საფეხბურთო ევროპის ჩემპიონატის შანსი კიდე უფრო მიზერულია ვიდრე ბაკურიანში რა ჩვენ ვართ ის ქვეყანა ვინც მარადონა ჩამოიყვანა პოსლეზე ერთთამაშზე მარადონა ჩამოიყვანეს პოსლეზე და გადააგდეს გაგიჟებული წავიდა კაცი რო ჩავიდე კარგი ის თავის დაბადების დღე იყო და ევროპის ჩემპიონატის პოსლეზე რო ჩავატა და არ გამოვა ეხლა უკაცრავად ჩვენ და რა ბეტურები ჩატარებულა ფეხბურთის 85 მახსოვს სოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი სოფლიო ჩემპიონატის ერთადერთი ის შესარჩევი ჯგუფი იყო ჩვენთან ჯო ავალანჟი იყო ჯგუფი ბრაზილია თამაშობდა ერთი ჯგუფი იყო განაჩენი სხვა ქალაქებში ბრაზილია ესპანეთი ირლანდია კი ბრაზილია ჩამოსული ჯო ავალანჟი იყო და სხვა ჩვენ მამაშენი დაყობოდა სულ ჯო ავალანჟი და ვაჟი ინფრასტრუქტურაც იყო დინამო სტადიონზე შესანიშნავი მინდორი იყო ჩვენი საფარიყო ისეთი კი იმ დროისთვის კი არა ისაპარენის და გომაშენს დავაზეს 80-ის ოლიმპიადაში საფარის დაგება მოსკოვში კარგი რა ვქნათ ახლა ამასთან დაკავშირებით დავანებო თავი ოცნებას და საერთოდ როგორ მოვიქცეთ როგორ მოვიქცეთ უკაცრავად პასუხია აი ეს მოკლედ ეს თქვენი რეკომენდაცია საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას ესე იგი 12 გუნდი რო არის უმაღლეს ლიგაში აი 12 გუნდს ხოლმე ისეთი მოედანი სადაც თავმოყარე ძროხა ბალახს მოძოვს უკაცრავად რა სადაც ეს სამ ვინმე ყოფილა მარტოში უნდა ხია რა როგორი მინდორია არა მანდ სამწუხაროდ ვინმე უნდა ხია რა მინდორია ბოლნიში ვინმე უნდა ხია ზუგდიდში დაანგრია სტადიონი შესანიშნავ ადგილზე ახლა მე რეაგირებ ბათუმში რა ადგილზე დაანგრია სტადიონი ნებისმიერ ინვესტორს შეაუდებდი პირობად ორი მხელას ააშენებდა იქ მაგრამ ესეა ისე რომ ჯერჩევ სარაევოს ამაშენებ და მე შესაძლებელი ხარ არა დღეს აი რამდენი წელია ბათუმის სტადიონი არა სტადიონების გრევა ხდება და აქცენტი კეთდება იმ პატარა მოედნებზე და აბსოლუტურად განსხვავებული თემაა და რომელიც არ ვერ მიდის შესაბამისობაში რა სად ის მინიმოედნები და სად ის რომ თბილისის აეროპორტი გამო ვერღებულო ზორეში ბოლოს და 13-ის გასვლა გაატარო საათში ფერბურთზე ველაპარაკოთ ინფრასტრუქტურას დაანებებ. იმდენი მოთხოვნა არჩევნები რომელსაც წარდება ის არის ისიც მოთხოვნა არის და იქ ჩაწერილია ხო. არ დავაპოვოთ ხალხი არ და მოატყუოთ რა. უკეთესად პასუხი ფერბურთი არავის რაღაცა არ მოყვა. ფერბურთი არის ყველა შესაძლებელი თავი დედამიწ ზურგზე მარა. ეს შემთხვევითი ხალხი უკაცავად რა. ცირკის ადმინისტრება სხვა არ და ფერბურთის ფედერაციის ადმინისტრება სხვა არის.
ცოტა განსხვავებული დონეა, სფეროთ განსხვავებულია და სუბიექტები განსხვავებული არის და ეხა ცირკის დათვი თუ აუწია ყველა ყველაფერზე ხელი, ნუ ეს არ ვიცი რაღაც რა ქვია. ჯერჯერობით პამის პერსპექტივა ესე იგი არ არის. არა, პერსპექტივა ის რომ 2020 წელს ჩატარდეს, მე ვერ ვხედავ წინა პირობებს რომ ეს შეიძლება მოხდეს. მე უფრო მიმაჩნია რომ შეიძლება საქართველო მოემზადოს რომელიმე ევროტურნირის თასის ჩატარების, თქვა ფინალის ჩატარებაზე, ახალგაზრდული ჩემპიონატების ჩატარებაზე და ამით დავიწყოთ, იმიტომ რომ ამასაც უნდა მოყვეს, ამასაც ჭირდება კრიტერიუმები, ამასაც ჭირდება სტადიონები, რომ შეკეთდეს და იმ რასაც ჩვენ ვეჭიდებით 50,000-იანი სტადიონი მინიმუმ 1.5 მილიონი ევრო ჯდება. უკაცრავად 1.5 მილიარდი ევრო ჯდება. Ну 758 туалеტი თუ არის, მოხო туалеტი. ყველა მოთხოვნა დიახ, უკვე გაიშდა 1.860 მილიარდი. ხო, ну ის ეს ისეთი ტექნოლოგიებით არის. მე ესეთი იმებით ვიძახი ციფრებით, ხო? ზო შეიძლება მილიარდი დაჯდეს და შეიძლება 900 მილიარდი დაჯდეს, ბატონო. ტალენტი რა მოვა, ბატონო, ძალიან შორს წაგვიყვეს ეს ხარკუ ფეგურტის პრობლემებზე რომ გადავიდეს. პრობლემა ძალიან ბევრია. არა, ლევანიშვილი მე ერთმანეთს დავამატებდი, რომ ერთადერთი რაც შეიძლება მომავალში ჩვენ ვიფიქროთ აუცილებლად ევროპის ჩემპიონატის ჩატარებაზე, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს ამ პერიოდში, ამ ხელისუფლების პერიოდში ეს წარმოუდგენელი და არ შეხელეწიფება უბრალოდ ამ ხელისუფლებას, ამის ჩატარება. მაგრამ მომავალში აუცილებლად უნდა ჩატარდეს რა და აუცილებლად 2020 წელს ჩატარო 12 გუნდი ეროვნული ჩემპიონატი 2014 წელს გამოცხადდება თუ ორწდები 2014-ის დასაწყისიდან 2013-ის ბოლოს ასე რომ სულ ცოტა ხანია და გავიგეთ თქვენი პროგნოზები გამართა თუ არა მატრიცაკი თანდათან დასასრულისკენ მიდის ტრადიციულად შეგახსენებთ რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე რომლის მისამართიც ამ წუთებში უნდა ჩანდეს ეკრანზე თუმცა ტექნიკური შეფერხებების გამო არ არის და ამიტომ სიტყვი ერად გეტყვით გოგის ფოსტა ესეთი ნიშანი @gmail.com ხო ქართულად ზაღლუკას ეძახიან ახლა კურსი შემახსენეს ანუ გოგის ფოსტა @zagluka@gmail.com